მარცვლების ხარვეზების დამდგენი კომისიის შექმნის შესახებ კანონ პროექტთან დაკავშირებით ვენეციის კომისიამ დადებითი დასკვნა დადო. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა თეა წულუკიანმა განაცხადა. მისივე განმარტებით კომისია ქართულ მხარეს რამდენიმე რეკომენდაციასაც სთავაზობს, თუმცა იქვე განმარტავს, რომ ზოგიერთს გაითვალისწინებენ, ზოგიერთს კი არა. იუსტიციის მინისტრის თქმით, ვენეციის კომისიის პოზიციაა, რომ საკითხი ქართული საზოგადოებაში მისი საჭიროების მიხედვით გადაწყვეს. ქვეყნის შიგნით კი მიაჩნიათ, რომ ამგვარი კომისიის არსებობა აუცილებელია, რათა სასამართლომ თავიდან გახსნას სისხლის სამართლის უსამართლოდ განხილული საქმეები და ახალი განაჩენები დაადგინოს. Დასრულდა ვენეციაში ვენეციის კომისიის სხდომა, სადაც ალექსანდრე ბარამიძემ წარმოადგინა ჩვენი კანონპროექტი მარცვლების ხარვეზების დამდგენი კომისიის შესახებ. ვენეციის კომისიამ დადო დადებითი დასკვნა, თუმცა შემოგთავაზა რამდენიმე გაუმჯობესება. მთავარი არის ერთი რამ, რომ ვენეციის კომისიამ თქვა, რომ თუ კი საზოგადოებაში ამის საჭიროება არსებობს, ეს არ არის მისი განხილვის თემა და ეს თვით ქვეყნის შიგნით უნდა გადაწყდეს. ქვეყნის შიგნით კი ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამგვარი კომისიის არსებობა არის აუცილებელი, რათა შემდეგ უკვე სასამართლომ გახსნას თავიდან სისხლის სამართლის უსამართლოდ განხილული საქმე და ახალი განაჩენი დაადგინოს.